საზოგადოებრივ პოლიტიკური კვლევის აზერ გლობის ინსტიტუტთან არსებული კავკასიის ისტორიის ცენტრი წარმოადგენს. ნაწილი პირველი. ქვეყანა, რომელიც არ იყო სომხეთი კავკასიაში. თეთრი ლაქები რუსეთის ისტორიაში. ეძღვნება რუსეთის ისტორიას. 2012 წელი. რუსეთის პრეზიდენტის ბრძანებულებით გამოცხადდა რუსეთის ისტორიის წლად. ლოგიკურია, რადგან დიდი ქვეყნის ისტორიაში არ უნდა იყოს თეთრი ლაქები, არც რუსეთის, არც საბჭოთა ან პოსტსაბჭოთა. ისინი კი რეალურად არიან. ასე რომ 2012 წელი რუსეთის ისტორიის წელია. მოდით დავბრუნდეთ 100 წლის წინ, 1902 წელს. რუსეთის მეფე ნიკოლოზ მეორემ გამოსცა დეკრეტი სომხური ეკლესიის ქონების ჩამორთმევის შესახებ და სომხური სკოლების დახურვასთან დაკავშირებით. აიკრძალა სომხური ეკლესიის საქმიანობა. რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესია მიეცა ანათემას. 1903 წელს სომხურ ეკლესიას ქონება ჩამოართვეს. რა მოხდა ისეთი, რომ ნიკოლოზ მეორემ, მიუხედავად მისი ბაბუის, ნიკოლოზ პირველის პოლიტიკისა, განახორციელა ასეთი რადიკალური ღონისძიებები? ფაქტია, რომ რუსეთის პირველი რევოლუციის დროს, რამოდენიმე დღით ადრე, მთელი კავკასიის ტერიტორიაზე, სომხურ ეკლესიებში და ტაძრებში იქნა ნაპოვნი დიდი რაოდენობის იარაღი, საბრძოლო მასალა და უკანონო ტიპოგრაფია. სამეფო მმართველობა მიხვდა, რომ ეგრეთ წოდებულ სტიქიურ ბუნტებს კავკასიაში აკონტროლებენ საზღვარგარეთიდან და ისინი ხორციელდება სომხური ორგანიზაციების მიერ, ძირითადად დაშნაქების ორგანიზაციების მიერ. ტერორისტების ამ დანაშაულებზე გულის ტკივილით წერდნენ ველიჩკო, იმპერატიული სამეცნიერო აკადემიის წევრი, კაპტერევი, საეკლესიო ისტორიის დოქტორი ანინსკი, ცნობილი კავკასიის მცოდნე კანადეევი, გაზეთ მოსკოვის ახალი ამბების პროფესორი ბუდილოვიჩი და სხვები. მაგრამ დღეს ეს ავტორები არ არიან პოპულარულები და ეს გვერდი რუსეთის ისტორიაში რჩება ცარიელი. ზუსტად 100 წლის წინ, 1912 წელს, პეტერბურგში მიმდინარეობს გრანდიოზული სასამართლო პროცესი დაშნაკ ცუტუნის პარტიის წინააღმდეგ, 159 ბრალდებულისა და 850 მოწმის საფუძველზე. წარმოიდგინეთ, რა მასშტაბებს მიაღწია სომხური ნაციონალისტების სისხლიანმა ტერორმა რუსეთში მეოცე საუკუნის პირველ ნახევარში. და აღსანიშნავია, რომ ეს დაიწყო მეოცე საუკუნეში, დიდი ხნით ადრე, ვიდრე დაწყებული იყო სასამართლო პროცესი პეტერბურგში. ახლა გავიხსენოთ 130 წლის წინ მომხდარი მოვლენები. ამ დროს კიდევ ერთმა მეფემ, ალექსანდრე მესამე, მიიღო გადამჭრელი ზომები სომხური ნაციონალიზმის წინააღმდეგ და 1882 წელს მისცა შესაბამისი მითითება შინაგან საქმეთა მინისტრს ტოლსტოის. 80-იანი წლების ბოლოს ხელისუფლებამ თითქმის ყველა სომეხი დაითხოვა საჯარო სამსახურებიდან. 1885 წელს დაიხურა 160 სომხური სამრევლო სკოლა. 1889 წელს მარტში გაიცა სამეფო განკარგულება სომხური ისტორიისა და გეოგრაფიის გაკვეთილების გაუქმების შესახებ სკოლის სასწავლო გეგმაში. ეს მკაცრი ზომები იყო დაშნაკების მზაკრული ზრახვების ადეკვატური პასუხი, რომლებიც ძირს უთხრიდნენ რუსეთის სახელმწიფოებრიობის საფუძვლებს. სომხური ნაციონალისტური მოძრაობების მიზანი იყო ტერორი. ამას მოჰყვა მთელი რიგი თავდასხმები ხელისუფლების წარმომადგენლებზე. 1903 წლის ოქტომბერში ტერორის ტალღამ მიაღწია პიკს, როცა პარტიის წევრი გნაჩკი მძიმედ დაჭრა მეფის წარმომადგენელი კავკასიაში, თავადი გოლიცინი. მიღებული ჭრილობების გამო თავადი გარდაიცვალა. მაშინ ჭორების დონეზე იძახნენ, რომ ტერორისტებმა მიიღეს გადაწყვეტილება თავი მოკვეთონ გოლიცინს და იგი დაკიდონ ერევნის მოედანზე თბილისში. საქმე იმაშია, რომ 1897 წელს გოლიცინმა მიუტანა ინფორმაცია მეფეს, რომ თბილისში და ბაქოში სომხებმა მიითვისეს ძალაუფლება. სწორედ ამიტომ მან გამოსცა დეკრეტი სომხების ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის მოხსნაზე. დაშნაკების პარტიის წევრების, სომეხი ტერორისტების, მეფის ოფიციალურ პირებზე თავდასხმების გამო ნიკოლოზ მეორე იძულებული გახდა აეკრძალა მათი საქმიანობა და დიდი ხნის განმავლობაში პარტია კანონგარეშე იყო გამოცხადებული. გორბაჩოვის გენერალური მდივნის თანამდებობაზე დანიშნის შემდეგ სომეხმა ტერორისტებმა მიიღეს
კარტ ბლანში 80-იანი წლის კავკასია დაიმსგავსა მეოცე საუკუნის კავკასიას, როცა იგი ჩაძირული იყო სომხური ტერორისტების სისხლში, რომლის დროსაც ნიკოლოზ მეორემ აკრძალა სომხეთის ორგანიზაციები და ეკლესია. 1998 წელს დაშნაკ ცუტუნის ოფისი გადავიდა ათენიდან ერევანში და ეს ღონისძიება ოფიციალურად და პომპეზურად იყო წარმოდგენილი პროგრამა ვრემიაში, საბჭოთა სახელმწიფოს მთავარი რუპორი. ამდენად აკრძალული პარტია, რომელიც რუსეთის სახელმწიფოს წინააღმდეგ მუშაობდა, დაბრუნდა პოლიტიკურ არენაზე, საბჭოთა კავშირის დაშლის პროცესის დროს. Უკვე დამოუკიდებელ სომხეთში 1994 წელს მაშინდელმა პრეზიდენტმა ტერ პეტროსიანმა აკრძალა დაშნაკ ცუტუნების მოღვაწეობა, რადგან იგი აგრძელებდა თავის მოქმედებებს და ძირს უთხრიდა სახელმწიფოებრიობას. Თუმცა 1998 წლის მერე, რაც პეტროსიანი წავიდა პრეზიდენტობიდან, ეს პარტია იქნა შექმნილი და დღემდე ეს პარტია არის მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის მოლაპარაკებების პროცესში ხერხემალი. Zustat ეს არის თეთრი ლაქა, რომელიც მოითხოვს დაზუსტებას. Ამ თეთრი ლაქის უკან დგას გაყალბების ხანგრძლივი ისტორია, რომელიც უნდა იქნას გახსნილი რუსეთის ისტორიაში. Პირველი ნაწილის დასასრული.